ფოტოებში, ფოტოები ძიდება რო თბილისში მასშტაბურად არის მომრავლებულია, იჭერენ გამოძახებების რაოდენობა. მოგესალმებით. მე გახალხო ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს სპეციალისტი, ჰერპეტოლოგი. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო თქვენი, ასე ვთქვათ, დახმარებით ჩვენ გადავწყვიტეთ მაქსიმალურად დიდი ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას ამ კუთხით, თუ რა ხდება და პირველ რიგში მინდა დავამშვიდო, ასე დავიწყო დღევანდელი საუბარი. ნამდვილად არ არის ის მდგომარეობა, რაც ატეხილია ინტერნეტის საშუალებით, ქვეწარმავლების კუთხით. ეს პრინციპში რომ გადავხედოთ გასულ წლებს, ყოველ წელს ერთი და იგივე სიტუაციაა ხოლმე ამ კუთხით. ადამიანები ნახულობენ ქვეწარმავალს, შემდეგ აქვეყნებენ ფოტოს და ამ გავრცელებული ინფორმაციის შედეგად ხდება პანიკა, თითქოს ძალიან ბევრი ქვეწარმავალია ქალაქში, ძალიან დიდი პრობლემა დგას თითქოს ქალაქის წინაშე. თუმცა რეალურად თუ გადავხედავთ ამ სურათს, ყველაზე კარგი მაგალითია სტატისტიკური მონაცემები, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ სააგენტოს. რეალურად არის სურათი შემდეგი. ანუ ქალაქის მასშტაბით თუ შევადარებთ გასული წლის სტატისტიკურ მონაცემებს წლევანდელს, ხო? დავინახავთ, რომ სურათი რადიკალურად შეცვლილია. ეს სურათი, ამ სურათის შეცვლა, რა თქმა უნდა, არ გამოიწვია რაღაც ქვეწარმავლების შემცირებამ ან რაღაცა სხვა ფაქტორებმა, ხო? სიტყვაზე ამოწყდა ქვეწარმავალი ან რაღაცა მსგავსი. ეს არის განპირობებული უბრალოდ ბუნებრივი კლიმატური პირობების გამო, ვინაიდან გაზაფხული ძალიან ცივი და ასე ვთქვათ, არ სტაბილური იყო. აქ და გამომდინარე წლევანდელი სტატისტიკური მონაცემები ბევრად არის შემცირებული ვიდრე შარშანდელი. შარშან თვეების მიხედვით რომ არ დავყოთ, იანვრის თვიდან მაისის თვის ჩათვლით იყო 162 დაჭერილი ქვეწარმავალი, ხოლო წელს მხოლოდ 68 იანვრის თვიდან მოყოლებული დღემდე. ეს აღნიშნე განპირობებული იყო კლიმატური პირობების გამო, ანუ ძალიან ცივი. კი ბატონო, ნუ თბილისის შემოგარენში, საერთოდ თბილისი ისეთი ადგენდებარეობა აქვს თბილის ქვეწარმავლების გავრცელების კუთხით, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ლანდშაფტი, კლიმატური პირობები და ასე შემდეგ არის თბილისის გარშემო და ბინადრობს 15 სახეობის ქვეწარმავალი. ანუ სახეობების მიხედვით 15 სახეობის გველი. გველი უბრალოდ ქვეწარმავალი არ არის, სხვადასხვა სახეობები შედის. ამ 15 სახეობიდან თითქმის ყველა სხვებით ხოლმე გამოძახებების შედეგად. რას თავარია უმეტესობა ამ სახეობებიდან, რომელიც ქალაქის ტერიტორიაზე იჭირება ჩვენი სამსახურის მიერ, არის სრულიად უსაფრთხო ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ნებისმიერ შხამიანების შემთხვევები, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ყოველწლიურად გვაქვს ხოლმე, თუმცა ერთი, მაქსიმუმ ორი შემთხვევა თუ ფიქსირდება ყოველწლიურად. რაც ძალიან დაბალი შედეგია, ასე ვთქვათ, ძალიან დაბალი ციფრია. ეხლა როგორ არის, იცით, თითქმის, ასე ვთქვათ, ქვეწარმავლების დაჭერის, ასე ვთქვათ, დაჭერების მდებარეობას თუ გადავხედავთ, თითქმის მთელი ქალაქის მასშტაბით არის ნებისმიერ უბანში, ასე ვთქვათ, ციფრები თუ იმჟელებთ, გადანაწილებულია მთელ ქალაქზე თანაბრად. თუმცა არის ახლა რამდენიმე 2-3 გამოძახებით მეტი ზოგიერთ უბანში, გარეუბნებში მაგათაც, რომელსაც ბუნებრივი არეალი ესაზღვრება და ძალიან ახლოს არის ბუნებრივ გარემოსთან, იქ რა თქმა უნდა 2-3 გამოძახებით მეტი ფიქსირდება ხოლმე გამოძახებით. ნებისმიერ მიმდებარე ტერიტორია შეიძლება ამ ხელ გამორჩეული იყოს. გეტყვით, თბილისის სხვა ლისის ტბა, ხო, კუსტის მიმდებარე ტერიტორიები და საერთოდ ყველა ის უბანი, რომელიც ესაზღვრება, ასე ვთქვათ, ბუნებრივ არეალს, ყველა არის უფრო მეტად, ასე ვთქვათ, გამოძახებების კუთხით და ქვეწარმავლებთან შეხვედრის კუთხით უფრო აქტიური, ასე ვთქვათ. თუმცა საშიშროება
არ არის შხამიანთა გოლის შეხვედრის არც თბილისის ზღვაზე, არც კუსტვა, არც ლისის ტბა, არც ამ ტერიტორიებზე შხამიანი გველი არ ბინადრობს. აი ცენტრალურ უბნებში თუ არის კონიაც აი პერიოდში გამოძახების შემთხვევები. გამოძახების შემთხვევები თითქმის ყველა უბნიდან ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ წესს ძალიან ცივი არის ეს რიცხვი, ასე თქვა. ყველა ანუ თითქოს ყველა უბნიდან მქონია გამოძახება. ბინიდანაც მქონია შემთხვევა, კი, კერძო სახლიდან პირველი სართულის, ასე ვთქვათ, პირველ სართულზე შესასვლელში იყო შესული ეგრეთ წოდებული უფეხებო ხვლიკი გველხოკერა. ჯერჯერობით სხვა სახლში შესვლის ფაქტის შემთხვევა არ მქონია. უპირველეს ყოვლისა მოსახლეობას მინდა ვთხოვო ნებისმიერ შემთხვევაში თუ ქვეწარმავალს შეხვდება აუცილებლად ჩვენ ცხელ ხაზზე დაგვიკავშირდნენ 421-424 24-ის განმავლობაში დავეხმარებით როგორც მოსახლეობას ასე ვთქვათ რომ მათ რაიმე ან შიშით ან დაკვენით ან რაღაცით არ მიიღონ რაიმე ტრავმა და ასევე ეხმარებით ჩვენ ქვეწარმავალს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი ფუნქციაც ერთ-ერთი ეს არის, რომ ნებისმიერ ცხოველს დაუბრუნოთ პირვანდელი გარემო, სადაც ის ბინადრობს და პირველ რიგში ვარჩევთ ესე იგი სახეობების მიხედვით, თუ რომელი სახეობა სად ბინადრობს, იმიტომ რომ არ შეიძლება ისეთი ქვეწარმავლის გაშვება ისეთ ტერიტორიაზე, სადაც ის არ ბინადრობს. აქედან გამომდინარე დგება, ასე ვთქვათ, ძირითადად უმეტესობა, ასე ვთქვათ, ნახევარი ამ 15 სახეობიდან ნახევარი, ნახევარზე მეტი ერთ კონკრეტულ არეალში ბინადრობს და ამიტომ არჩევანი არ გვაქვს, ასე ვთქვათ, რთულად არ გვაქვს. ბუნებრივ არეალში უშვებთ ეს ნაგრძლებისა თუ აღკვეთილების ტერიტორიაზე, დაუსახლებელ ტერიტორიებზე, ქალაქიდან და დასახლებულ პუნქტებიდან ძალიან შორს. ხო. დაკვენის ფაქტი? დაკვენის ფაქტი წელს არ დაფიქსირებულა. ნუ თბილისში არ დაფიქსირებულა ალბათ ერთი მე რაც მახსოვს, ხა რასაც ვიხსენებ, ერთი 7-8 წელი მაინც არ დაფიქსირებულა თბილისში დაკვენის ფაქტი, თუმცა საქართველოს მასშტაბით რა თქმა უნდა დაფიქსირებულა. წელს შე რა. მოსახლეობას მინდა ვთხოვო, რომ თვითონმა მათგანმა იმ გარემოს მოუარო, სადაც ის იმყოფება. მოუაროს იმ ასე თქვა წვანე საფარს, რომელიც მის ეზოში ამის გარშემოა, არ დააბინძუროს, არ დაანაგვიანოს გარემო, არ დაყაროს სამშენებლო მასალები იმისათვის, რომ კი სამშენებლო მასალების ნარჩენები, ასე თქვა, ხო, ან რაღაცა ხეების, ასე თქვა, ნარჩენების წყობა, ხო? ეს ყველაფერი იწევს იმ გარემოს, რომელიც იდეალური თავშესაფარია ქვეწარმავლისთვის. ანუ თუ შემოვიდა ჩვენ ტერიტორიაზე, ხო? ანუ ჩვენ ეზოში ვთქვა, ხო? ის აერჩევს ისეთ ადგილს, რომელშიც ის იგზნობს თავს დაცულად. აქედან გამომდინარე, ესეთი ადგილები არის ამისთვის იდეალური. თუ ასევე წვანე საფარი არის მოუვლელი, ანუ იქ თაგვიც ბინადრობს, სხვა საკვები ბინადრობს, რომელსაც გველი იკვებება, ასევე აქვს თავშესაფარი, შეიძლება გაჩერდეს ამ ეზოში ქვეწარმავალი. აქედან გამომდინარე, უნდა შევქმნათ ისეთი გარემო, რომ ჩვენ ეზოში არ გაჩერდეს ქვეწარმავალი. ხო. გავრცელებულია თქვენ. მესმის. რეალურად ყველაზე ეფექტური საშუალებები ქვეწარმავალთან ბრძოლის უპირველეს ყოვლისა არის ის, რაზეც ვილაპარაკეთ მანამდე, სისუფთავე დაცვა ამ ყველა ნიუანსის, რომელიც აღვნიშნეთ წერან. შემდეგ უკვე მოდის ის საშუალებები, რომლებიც ჩვენ გვეხმარება, ასე ვთქვათ, შევქმნათ ის გარემო, რომელიც იქნება ქვეწარმავლისთვის მიუღებელი. ანუ ქვეწარმავლისთვის მიუღებელი გარემო ნიშნავს იმ ტერიტორიაზე მისთვის საკვების არ ქონას, ანუ უნდა ვებრძოლოთ ჩვენ მავნებლებს, მხნელები არ უნდა გვყავდეს, ეს ერთი. ანუ უნდა ვებრძოლოთ მხნელებს. მეორე, არსებობს საშუალებები, რომლებიც ასე ვთქვათ, არის ქვეწარმავლისთვის დამაფრთხობელი საშუალებები, ქიმიური თუ ბიოლოგიური, რომელიც გვაძლევს 100%-ია შედეგს, არაფერი არ გვაძლევს, ეს მინდა იცოდეს მოსახლეობა. უბრალოდ გვაძლევს, ასე ვთქვათ, პროცენტულად უფრო მაღალ ალბათობას იმისა, რომ ქვეწარმავალი არ შემოვიდეს ჩვენ ტერიტორიაზე.
არის ესეთი საშუალებები, რომლის გამოყენებაც შესაძლებელია. ჩვენ სამსახურიც ახდენს ასეთ სამუშაოებს, ეს ფასიანი მომსახურება. ხო, ესე იგი, ქვეწარმავლების სეზონი, ასე ვთქვათ, სეზონს ხმაროთ ხოლმე, მაგრამ რეალურად აქტიურობის პერიოდი გამოღვიძების იწყება მარტის შუარიცხვებიდან, აპრილის შუარიცხვებიდან მაისის ბოლომდე არის ძალიან აქტიური, ასე ვთქვათ. ივნისისთვის ძალიან ესეთი მოქმედი თვე არის მათთვის, შემდეგ უკვე ქვეწამავალი გადადის ღამის ცხოვრებაზე, სახეობების უმეტესობა გადადიან საღამოს, ღამისა და გამთენიის პერიოდში, ხო, აგვისტო განსაკუთრებით, და სექტემბერი და ოქტომბრის შუარიცხვები და ხშირ შემთხვევაში ოქტომბრის ბოლომდე გრძელდება ქვეწამავლის აქტივობა. ანუ გამოგვიძება ხდება მარტიდან? კი, მარტიდან. არა, აგვისტოდან უკვე გადადის ის ღამის ცხოვრებაზე, ანუ ძალიან დიდი სიცხეები, როდესაც არის ქვეწამავალი ცივსისხლიანია და ასეთ სიცხეებს ვერ უძლებს. ანუ ყველას გონია, რომ რეალურად ქვეწამავალს ძალიან დიდი სიცხეები უყარს პირიქით. ხო, და ახ უმეტესობა სახეობების ყველა არის. ნიანგა მაისის პერიოდში ქვეწამავალი 68 ქვეწამავალი. კი. წელს შხამიანი გოლი არ დაფიქსირებულა, თუმცა შარშანი იყო ერთ შემთხვევა მანამდე ყოფილა. ეს არის ძირითადად თბილისის ტერიტორიაზე ხდება ხოლმე, ესე იგი სამშენებლო მასალების ტრანსპორტირებისას ან მანქანაში იმ ადგილას, სადაც ეს ქვეწამავალი ბინადრობს, შედის მანქანაში, შემდეგ გაჩერების მომენტში ჩამოდის. აი ესეთი შემთხვევები ხდება ხოლმე ძირითადად გიურზის მოხვედრა ქალაქის ტერიტორიაზე და სხვა მიზეზები არ არსებობს, ახლა იმით შევიყავს გავუშვებს არც. გიურზა რა თქმა უნდა საქართველოსში, ამიერკავკასიაში და აზიაში კობრი სახეობების შემდეგ გიურზა არის. თუმცა ამხრივ მოსახლეობა შეუძლია იყოს შვიდად, რადგან ასეთი შემთხვევები არის ძალიან იშვიათი. ხო, ну, ესე არ დავაკონკრეტებ, ხა, შეიძლება მე ადამიანი მოსახლეობამდე ფიქროს იმ ტერიტორიაზე კიდე შეიძლება შეგხვდეს. თბილისში კი, წინა წელს მოხდა თბილისის ესა თბილისის ტერიტორიაზე გიურზის დაჭერა. მოხდა რა, ეს ფაქტები ხდება ხოლმე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესე თბილისის გარშემო საზღვარზე ასე დაბინადრებს. არა, აქტივობა ერთი შემთხვევა ყოფილა, ეს სხვა წელწადში ერთი შემთხვევა და ეს ხო ხდებით, ეს აქტივობას არ ნიშნავს, ეს არის უბრალოდ შემთხვევითობა. თბილისი მეხება სამსახურებრივად, თორე ჩემი საქმეებიდან გამომდინარე, მთელი საქართველოსთან მაქვს ინფორმაციაზე. ბუდე ეს ცოტა თული ესეთი ნათქვამია, ხმა მაღალი, რეალურად გიურზის გავრცელების არეალზე აქ ლაპარაკი, ანუ გიურზის გავრცელების არეალი იწყება კახეთიდან, ასე ვთქვათ, სამხრეთ ნაწილიდან. შემდეგ უკვე აქეთ ქვემო ქართლი დამთავრებული, ასე ვთქვათ, სამხრეთის საზღვამდე, ანუ ჩვენი ტერიტორია რაც არის. აი სამხრეთი ნაწილი საქართველოსი, ასე ვთქვათ, ალაგ-ალაგ ყველგან არის კონკრეტული ადგილები, სადაც ბინადრობს გიურზა.